ხო, ესე იგი დღეს არის 22 მარტი, ჩვენ უბრუნდებით ისე 21 წლის, ხო, უბრუნდებით ასეთ ვირტუალურ ლექციებს COVID-ის გამო უნივერსიტეტში, ხო? ესე იგი დღეს კონდა დაგეგმილი რა, რომ გვესაუბრა რა არის ადამიანი, ხო? გაგვეგრძელები უფრო სწორად ეს საუბარი, ხო, რომელიც დავიწყეთ აი უნივერსიტეტში წინა შეხვედრაზე. ესე იგი გთხოვთ, რომ ვიდეო კამერები, ესე იგი ისინი რა კამერები კი არა, ვიდეო თვალი ჩართოთ და გავაგრძელოთ საუბარი, ხო? აი ვისაც გნებავთ დაიწყეთ, ყველამ უნდა ვისაუბროთ ამაზე, ხო? თქვით, რომ ესე იგი მომზადება არ არის საჭირო. ესე მომზადება რა აზრი, წაკითხვა რაღაცის, ხო? ლიტერატურის გაცნობა, ძალიან ბევრი ლიტერატურა, ესე იგი ფილოსოფიური ანთროპოლოგია ქვია, ხო? ესე იგი ფილოსოფიური დისციპლინა, რომელიც მიმართული ადამიანის არსისკენ. ამიტომ ფილოსოფიურ ანთროპოლოგიაში არის ძალიან ბევრი საინტერესო ავტორი და მიმართულება, რომელიც იკვლევს ამ საკითხს, რა არის ადამიანი. ჩვენთანაც იყო ადამიანცოდნეობის და ფილოსოფია, ფსიქოლოგიის, ფილოსოფია, სოციოლოგიის ესეთი უნივერსიტეტი. ასე ერქვა ადამიანცოდნეობის პირდაპირ. მე 90-იან წლებში იყო, მე იქ მიმყავდა ფსიქოლოგიის კურსი და პირველად შემოვიტანე ტრენინგ კურსები. საქართველოში არ იყო ტრენინგები, ა პირველად იქ დავამკვიდრე. რეზო ქვარცხავა იყო, ესე იგი ჩვენ დეკანი. ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ უნდა გვეფიქრა, რა თქმა უნდა, მომზადება იმ აზრით, რომ თვითონ ვიფიქროთ, ხო, რა არის, ვინ ვართ, ხო, როგორები ვართ. ცხადია, რომ ეს არ არის მარტივი საკითხი, ხო, მაგრამ რაღაცა მნიშვნელოვანი არის რა გამომდინარე იქიდან, როგორ მესმის მე ადამიანის არსი, საკუთარი თავი, ზოგადად რო თქვა სიცოცხლე, იმიტომ რომ ადამიანი ცოცხალი ახსება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რომ სიცოცხლის ნაწილი ვართ. ხო, და აი საკითხი უყურეთ, სიცოცხლე, ამ სიცოცხლეში სპეციფიკა ადამიანის, როგორც ცოცხალი ახსების, ხო, ვინ არის, როგორია და ჩემი თავი. ესე იგი აი ამ იქიდა გამომდინარე, თუ როგორ მესმის მე საკითხები, შეკითხვები და ეს ასე ვთქვათ თემები, ხო? დამოკიდებული არის ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რა, თურმე. უყურებ ამას ეძახიან ისე შეკითხვებს, რომელზეც პასუხზე დამოკიდებულია ჩემი ცხოვრება, ქვია. ესე იგი უბრალო შეკითხვები კი არ არის, ხო, აბსტრაქტული რაღაც თეორიული, არამედ არის შეკითხვები გამსაზღვრელი ჩემი ცხოვრების და საკუთარი თავის. ანუ მე რაღაცნაირი ხდები თვითონ, რა, ვაყალიბებ ჩემ საკუთარ თავს, როდესაც პასუხობ, ვცდილობ ვუპასუხო აი ამ ფუნდამენტალურ შეკითხვებს. ნახეთ, რა შეასაქმე, ეს უბრალოდ თეორიული ცოდნა კი არა, გნოსისი ქვია. გნოსისი არის რა, შემეცნება. გნოსისის საკითხი კი არა, ესე იგი აი ასეთ შეკითხვებზე პასუხის მცდელობები, არა, არამედ არსებობის საკითხი. ანუ როდესაც მე ვფიქრობ ასეთ საკითხებზე, არა, ასეთ შეკითხვებზე, მაშინ ჩემი არსებობა ყალიბდება. ხო, ნუ ფილოსოფიაში არა ფიზიკურ არსებობას გულისხმობთ, არსებობას უკვე სუბიექტის, ხო, მოაზროვნის, ადამიანის. ადამიანი ხო არ არის მხოლოდ მისი სხეული, ხო? ამიტომ უყურეთ, არსებობაზეა საკითხი. ამ სიტყვა არსებობას უკვე ყოფიერება ქვია ამ კონტექსში, ხო? ესე იგი ჩემი ყოფიერება დამოკიდებული არის, აი ჩამოვაყალიბოთ ფორმა. ხო, ჩემი ყოფიერება დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ვიაზროვნებ მე აი ამ ფუნდამენტალური საკითხების შესახებ. რა არის სიცოცხლე, რა არის ადამიანი, ვინ ვარ მე თვითონ. ხო?
ესე იგი, რა ქვია აი ფიქრს ამ საკითხების შესახებ? ტერმინი არსებობს, დავიხსოვოთ, ხო, ტერმინი ქვია ექსისტირება. ხო? ექსისტენციალიზმი არის მოწვევა, ესე იგი, მიმართულება ადამიანის არსის შესახებ, ხო, ექსისტენცი, სიცოცხლის შესახებ, ხო, არსებობის შესახებ. ექსისტირება არის გააზრება აი ამ ფუნდამენტალური საკითხების. და ისე ყოფილა საქმე, რომ როგორც მე ვაზროვნებ, ისეთია ჩემი ექსისტენცია. Ну, ეს ჯერ კიდევ რენე დეკარტმა თქვა, ხო, რომ ჩემი აზროვნება არის ჩემი არსებობა. ოღონდ არა გამეორება, არა ის აზროვნება, რაღაცა ცოდნის შეძენის კონტექსში, არამედ აზროვნება, როგორც ჩემი სულიერი აქტიობის კონტექსში, ხო, ანუ ექსისტირება. Вот Рассел Декарте когито ergo sum. Ну, когито базровне ergo, ესე იგი, sum ვარშევი. ხო? Ано, როცა მე ვექსისტირებ, მე ვქნი ჩემ საკუთარ რას, ყოფიერებს. ხო, ამდენად ადამიანის, ეხლა უყურეთ რა დავასარე, ხო, მოვლენებს, რომ ადამიანის არსი ყოფილი ექსისტირება, იმიტომ რომ ესე იგი, სხვა ტიპის მაღალგამვითარებული ცხოველები, ვთქვათ, მაიმუნები, დელფინები და ასე შემდეგ, ესე იგი, ისინი არსებობენ, შეიძლება აზროვნებენ კიდეც, მაგრამ არ ექსისტირებენ. ხო, ესე იგი, ექსისტირება არის ისე ტიპის აზროვნება, რომელიც მე თვითონ მაყალიბებს ადამიანად. გესმით, ხო? უყურეთ, აზროვნება, ფიქრი და რა, გახთომა, შედგომა ადამიანად. ხო? ეხლა წინა შეხვედრაზე გახსოვთ, ხო? უკვე იყო საკითხები, ხო, და დასმული, ესე იგი, გამომსვლელს რა ერქვა, რომელი იყო? აი, რო ლაპარაკობდა. მე ვიყავ, მე, დავით. აა, ნიკა შენ იყავ, ხო. ესე იგი, ნიკამ დასვა, ხო, აი აზროვნებაზე უკვე, ასე ვთქვათ, საუბრობდა. მე ვკითხე, რომ შენ კი ბატონო, შენ აზროვნებაზე ლაპარაკობ, და ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ მოდი გამმარტოთ რა არის აზროვნება, ხო, მაშინ. ანუ დავფიქრდეთ თვითონ აზროვნებაზე, იმიტომ რომ ესე იგი, და დავეჭყოთ ამით ექსისტირება. უყურე, ფიქრი ფიქრის შესახებ, აზროვნება აზროვნების შესახებ. ხო, ანუ ადამიანი როგორ არის განმარტებული, ალბათ იცით, ეს არის ჰომო, ანუ ადამიანი ჰომო საპიენს საპიენს, მოაზროვნე აზროვნების ორი საპიენსი. ჰომო საპიენს კი არა უბრალოდ ადამიანი მოაზროვნე, არამედ დაზუსტებული ფორმულა არის ჰომო საპიენს საპიენს, ანუ ადამიანი მოაზროვნე აზროვნების შესახებ. ხო? ანუ ექსისტირების ადამიანი, რომელიც ექსისტირებს. ხო? და თურმე როგორ ჩვენ ვაზროვნებთ აი ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორ რა არის სიცოცხლე, რა არის ადამიანის არსი, რა არის სული მაგალითად, ხო? თუკი სული ჩემი ნაწილია, რა, და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი შეიძლება აღმოჩნდეს ჩემში, უნდა ვიაზროვნოთ, ხო, ამის შესახებ. აი ამ ტიპის აზროვნება, რა, რა არის ჩემში მე თვითონ? არის ჩემი შეული მე თვითონ? თუ ის არის მე თვითონ, რაც მე თვითონ შევქმენი ჩემ არსებობის დროს. როგორც მე, ნახეთ, ვარ მე თვითონ პროდუქტი ჩემი თავის, თუ მე ვარ ის, რაც დავიბადე უკვე მოცემულობა, ეს ხო მე არ შემი, არც შეული შემიქმნია ჩემი, ხო, ენაც მე არ შემიქმნია, უკვე დავიბადეთ რა არსებულ ენაში, ხო? Ну, ჩვენ შემთხვევაში ქართული ენა, ხო? ენობრივ სივრცეში, ეროვნულ გარემოში უკვე დავიბადე, ესე იგი, ენა ჩემამდე იყო, მე ენა არ შემიქმნია. თუმცა მე თუ პოეტი ვარ, მე შემიძლია შევქნა ენობრივი კონსტრუქტები, ხო? Ано вимушао ენის განვითარებაზე. ახალი სიტყვებიც კი მოვიფიქრო. მაგალითად, დიმიტრი უზნაძემ მოიფიქრა სიტყვა განწყობა. გახსოვთ, ხო, თქვით, რომ ეს დიმიტრი უზნაძის ფლატ მოფიქრებული არ არის? არნოლდ ჩიქობავამ შეთავაზა ეს სიტყვა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს სიტყვა ქართულში აი ასეთი სახით არა არ არსებობდა. იყო განწყობილება სიტყვა, მაგრამ სიტყვა განწყობა მოდის, ესე იგი, აი ესეთი წყობა, აწყობა, ხო, თან განწყობილება,
ხო თან ემოცია, თან სტრუქტურა, თან მზაობა, მომზადება, აწყობა, ხო? და აი სიტყვა განწყობა არის ახალი სიტყვა ენაში. დაიბადა ახალი სიტყვა, ესე ენა განვითარდა. როგორც ხედავთ, ადამიანი კი იბადება მზამზარეულ ენაში, მაგრამ ამავე დროს ანვითარებს ენას, ხო? მაგრამ ესე იგი საკითხი როგორ დგას უყურებთ, რა არის ჩემში ის, რაც თვითონ ჩემ მიერ არის შექმნილი? ხო არის თუ არა ასეთი რამ, ხო? და თუ არის, ვთქვათ, არა, მაშინ ის რაც ჩემში ჩემი შექმნილია, ჩემი შემოქმედების პროდუქტია. მაგალითად, ფიქრების სივრცეში, კი ბატონო, ყველა ფიქრი ჩემია? არა, იმიტომ რომ უნივერსიტეტი რა არის? უნივერსიტეტი რაღაცებს გვასწავლის და მე ის ხდება ფიქრი. ხო, აზროვნების პროდუქტი. ესე იგი, ჩემი თავი სამსეა. რაღაც ინფორმაციით, ინფორმაცია ხო არ არის, ასე ვთქვათ, ჩემი არ შექმნილი, მოპოვებულია, ხო? ამიტომ ვთქვათ, სკოლა, უნივერსიტეტი ინფორმაციას გვაძლევს, ხო, უამრავ რაღაც მზამზარეულ ფიქრებს, ფიქრებს ვთავაზობ. მათ შორის მეცნიერებს, ხო? მე ესე მათ შორის კი არ პირველ რიგში სწორედ მეცნიერებს, არა, მაგრამ ეს ფიქრები ხო არ არის ჩემი შექმნილი ფიქრები. ეს არის ჩემ მიერ მიღებული ფიქრები. მიღება აზროვნება არ არის, არ არის ექსისტირება. მიღება სჭირდება, გააზრება ცხადია, გაგება ჭირდება, რა და ყურადღება ჭირდება, ცო რაღაც ოპერაციების ჩატარება აზროვნები ჭირდება, რა და ასე, მაგრამ ეს არ არის ის, რაც ჩემი შექმნილია. და ექსისტირება არის ის, რაც მე თვითონ მოვიფიქრე და რაც გახდა ჩემი არსებობა. ეს ხო? ახლა არსებობა ნახეთ რა უცნაურად ასე ვთქვათ შემოვიტანეთ, ხო? არსებობა ის კი არ არის, რომ მე დავიბადე ფიზიკურად და ვარ, არა, მე არსებობა იგულისხმება იმ ნაწილის არსებობა ჩემში, რომელიც ჩემი შექმნილია. ეს არის sapiens sapiensის არსებობა. ეს ხო? ესე ანუ ჩემი შექმნილი რა აზრით, ჩემი აზროვნები, ჩემი ფიქრები, ჩემი ასე ვთქვათ, სულიერი ქმედებით შექმნი. არა, ჩემ თავში თუმდაც. ხო, როგორც ცნობიერების რაღაცა ნაწილი ცნობიერებაში, რომელიც საკუთრივ ჩემი კონძული, ხო, რომელიც ვარ მე. ხო, ესე იგი, მაგალითად პოეტისთვის ეს ალბათ ლექსებია, ხო, რაღაცა ლექსები, რომელიც მისთვის არ არის რაღაცა განყენებული, არა, ლექსი სიცოცხლის ფორმა. პოეტისთვის ლექსი არის სიცოცხლის ტოლფასი. ხო, და როცა მის ცნობიერებაში არსებობს კუნძული, დასახლებული მისი ლექსებით, ხო, ეს არის თვითონ. ეს ხო? ეხლა ყველაფერი დანარჩენის თვითონ არის, არა, უამრავი რამ არის, რა თვითონ არ არის. მე მაქვს, ხო, ჩემში არსებობს როგორ ჩემი ნაწილი, კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის ავტო თუ ავტო. ხო, ბერძნები ამ სიტყვას ავტო თუ ავტო ხმარობენ, სწორედ როგორც ცე შემოვიყვან ანდრის, ხო, ხმარობენ როგორც რა, თავის თავადობა ჩემში. ხო, მე თვითონო, ხო, კი ბატონო. ესე იგი, რა არის ადამიანი? ადამიანი, აი, რო გავმარტოთ, ხო, უკვე ეხლა მე ვაპარავ, მე ვაზროვნებ ამ წუთში, ხო, მაგრამ თქვენც მოგცემთ სიტყვას. ხო, ესე იგი, რა არის ადამიანი? ადამიანი არის ის, ვისაც აქვს კუნძული თვითონობის. ხო, ადამიანი არის არსება, რომელმაც თვითონ დაბადა თავის თავი, არა მთლიანად გასაგებია, ხო, არამედ რაღაც უმნიშვნელოვანესი ნაწილი თავის სამყაროში ექსისტირების შედეგად. ხო? და ეს ნაწილი შემდეგ ხდება განსაზღვრელი მის ცხოვრებაში. შეიძლება გაფართოვდეს, ხო, კუნძული გადაიხსნეს მატერიკად, ხო? რაღაცა მივიღოთ რაღაც გაზრდა ამ ნაწილის, რა, ადამიანად შედგომა ქვია, რა, დიდი ადამიანური, დიდი პიროვნული საწყისი ჩემში, რომელმაც მოიცვა, რა, ჩემი სამყარო, ჩემეული სამყარო და რა მართავს ახლა. არა, ესე იგი ამ სამყაროს უყურეთ, მაშინ ნახეთ, ჩემ ცხოვრებას, ჩემ თავს მართავს
არა რაღაცა რაც მე ვარ, მაგრამ არ არის ავტო თუ ავტო ჩემში. არა, მაგალითად რაღაცა პარტიის, კომუნისტური პარტიის ისინი არა, ყრილობის მასალები და დადგენილებები და წესები მართავენ მე, იმიტომ რომ კომკავშირები ვარ. იმიტომ რომ პარტიის წევრი ვარ და პარტიის წევრს მართავს არა ავტო თუ ავტო თავისთავად, არამედ მართავს პარტია. ხო? იმ სახელმწიფოს მათ შორის საშუალებით, რომელიც არის კომუნისტური სახელმწიფო საბჭოთა კავშირი. უყურეთ, საბჭოთა კავშირში იმართება ადამიანები, მართვაზეა, ნახეთ ლაპარაკი. იმართება ადამიანები ტრანსცენდენტური, ტრანსცენდენტური რაც ნიშნავს, არა საკუთარი, არამედ გარედან ფაქტიურად თავს მოხვეული ტრანსცენდენტური მართველობით. მეფე მაგალითად ტრანსცენდენტური მართველობით. რატო? იმიტომ მეფე მართავს, არა? მაგრამ არსებობს თავად აზნაურობა. ხო? ესე იგი ძველ წყობაში, ხო, არა დემოკრატიულ წყობაში, თუმცა თავად აზნაურობა ბრიტანეთშიც არსებობს და ბრიტანეთი დემოკრატიული ქვეყანაა, სხვა შორის. მიუხედავად იმისა, რომ ყავთ დედოფალი, ხო? ესე იგი, უყურეთ რაზეა ლაპარაკი, რომ ესე იგი არსებობენ ტრანსცენდენტური, ну მონარქიის შემთხვევაში მონარქია ეს ტრანსცენდენტური არს, ერთია პიროვნება. საბჭოთა იმის შემთხვევაში კავშირის, არა, ეს არის რაღაც ორგანო, კოლექტიური ორგანო, რომელიც ყრილობებს ატარებს, რაღაც თავისი მეებს ატარებს, დისკურსის ფორმები აქვს, ხო, და ადგენს რა, ჩემი მართვის წესებს. ხო, უკვე არაერთი პიროვნება მეფე. მაგრამ როცა პრეზიდენტი ძალიან ძლიერია და მას მთელი ხელისუფლება ხელს შეიძლება ფაქტობრივად მეფეა. ანუ ის უკვე იწყებს რა სხვა ადამიანების მართვას იმის მიხედვით, თო თვითონ როგორ უნდა და როგორ სურს მართოს სხვები. ხო? როგორც ხედავთ, უყურეთ, ძალიან ბევრი ძალა ტრანსცენდენტური ცდილობს რა მართოს. ეხლა ცდილობს მართოს რას ნიშნავს ფილოსოფიის თვალსაზრისით, უყურეთ, რომ წამართვას დრო, იმიტომ რომ როდესაც მე ვასრულებ მის გეგმას, მის მიზანს, მის დადგენილებას, მის იდეოლოგიას, კომუნისტური იდეოლოგია საყოველთაო იდეოლოგია. ხო, მაშინ მე ვეღარ და აღარ ვექსისტირებ. იმიტომ რომ ექსისტირება სწორედ საკუთარი დაფიქრება არის, არა, იმ უმნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ეხება ჩემ არს, სიცოცხლის არს, სამყაროს არს, ხო? და როგორც მე ვფიქრობ, ისე ვიწყებ არსებობას. უყურეთ, ჩემი არსებობა ხდება შედეგი და პროდუქტი რა, საკუთარ ექსისტირებას. როდესაც ტრანსცენდენტური, ასე ვთქვათ, მართველობა, მაშინ მე მართავ ჩემ თავს თვითონ, ხო? ანუ უყურეთ, ჩემში მეფე ხდება თავადი, თავის თავადი იმიტომ ქვია, ხო, რომ თავადი და მეფე, ანუ მართველი ხდება რა ექსისტირების შედეგად დაბადებული დავით ამირეჩი. ხო, თუმცა დავითი მე არ დამირქვია, დედამ და მამამ დამარხეს, ხო, და არცგვარი, ასე ვთქვა, ჩემი ქმნია მე, ხო, ამიტომ უყურეთ, დავით ამირეჩი ექსისტირების შედეგია რა გესმით. ესე იგი, რას დავარქმევდი მე ჩემ თავს? აი ავატარი როგორ, ხო, ხო, შეიძლება რაღაც უსხვარა მე დავარქვა შენ თავს, ხო? იმის და მიხედვით, თუ როგორ ხედავ შენ თავს, როგორ აყალიბებ შენ თავს, ხო? და ვარ თუ არა ჩვენ თანახმა გვერქვას ის რაც ქვია. ეს ხომ ტრანსცენდენტური ხედვაა ჩვენი. ნუ დაბადებამდე უკვე ამირეჯები ვიყავდა. რა ჯერ კიდე ასე ვთქვა პრენატალურ პერიოდში და მერე დავშეება დავითიც მერქვა მანამდე, ახლა მე გამიზუსტებია დედასთან და მამასთან, არა, როდის დამარქვეს დავით. მაგრამ ნუ რო დავიბადე, ნამდვილად მათ დამარქვეს, ხო? ასე როგორც ხედავ, ექსისტირების შედეგი ეს არ არის. ხო? მაშ რა არის ჩემში ექსისტირების შედეგად დაბადებული არსება და როგორია ის? ხო, შეიძლება მისი აღწერა. ნახეთ, მე როგორც თავისთავად დაბადებული, უჩემოდ დაბადებული არსება, არა სხვამ დაბადა. აქ ფიზიკურ დაბადებაზე არ ელაპარაკი, დაბადა საბავშვო ბაღმა. რაღაც ძალიან დიდი ნაწილი დაბადა ჩემში სკოლამ.
ჩამოაყალიბა, ასე ქვია, ხო? რაღაცა ნაწილი უმაღლესმა სასწავლებელმა, რა უნივერსიტეტმა ჩამოაყალიბა. ეს ყველაფერი მე ვარ, მაგრამ ეს არ არის ავტო თუ ავტო. ეს არ არის ექსისტირების შედეგი. გესმით, ხო? ამიტომ რა არის ღმერთი? სვაჩოს 6 წლის ბიჭმა ითხა ერთხელ რაღაც მე თხოვეს ერთმა ოჯახმა თხოვა, რომ მივსულიყავი კონსულტანტად, ესე იგი ბავშვთან, 6 წლის ბავშვთან, რომელსაც სერიოზული აყვანილი ბავშვი იყო და ესე იგი სერიოზული პრობლემებით, ესე იგი განვითარების და ასე შემდეგ. და ამ ბავშვმა მე კი ესე იგი გამაოცა, ესე იგი პირდაპირ რო დამინახა, რა პირველი შეკითხვა გავოცდი, ესე იგი პირველი შეკითხვა იყო ასეთი, რომ იცით რა, აი ღმერთმა ხო შექმნა ყველა და мама ჩვენი. მე ვთქარი კი. და თვითონ ღმერთი ვინ შექმნა? მე ვთქარი თუ იესო ქრისტე იგულისხმება, რა იესოს ყავს мама, იმიტომ იესო ძე ღმერთია და მას ყავს мама ღმერთი და სული წმინდა, რა ტრიადა არის, ასე ვთქვათ. არა, აი თუ კი мамაზე არის ლაპარაკი და სულზე, ესე იგი ის ვინ შექმნა? იესო, ვისი ძეც იესოა. ის ვინ შექმნა? მას ყავს мама. ნახეთ რა საინტერესო. თუ мама ყავს, მას ტრიადა აღარ არის. გესმით, ხო? მაშინ ეს ძალიან სერიოზული ექსისტირების შედეგი. ხა მე ვიფიქრე, რომ მისმა мамამ, ასე იგი, ვინცმე დაბატიჟა ბავშვთან. იმა ხო არ ჩაშთა აგონა ეს შეკითხვა, ხო? და მე ნუ მე ეს ბავშვი გავიცანი, ასე იგი, მე მომიწია საკმაოდ დიდი ხარისია ვიკეთო. და აღმოჩნდა რომ არა, ესე იგი ეს ბავშვი გენიოსი. ნამდვილი გენიოსია, ფილოსოფოსი უკვე 6 წლის, ხო, რომელიც აზროვნებს და ექსისტირებს ისე, როგორც არ ექსისტირებს არც ერთი აკადემიკოსი საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის, რომელსაც ახლა 80 წელი შეუსრულდა თავშევე, ხო? სვაჩოს ერთ-ერთი დამფუძნებელი მეცნიერებათა აკადემიის იყო ბაბუაჩევი და პირველი აკადემიკოსი მდივანი. ხო, ესე იგი შემეკითხა ამას, ხო? აი ესე იგი ღმერთი ვინ შექმნა? ხო, თუ კი ღმერთმა დარჩენ ყველაფერს შექმნა და უნივერსალური мама, ანუ რა, თვითონ ღმერთი ვინ შექმნა? Ну, მე უპასუხე, რომ ესე იგი თვითონ ღმერთი შექმნა თავად მან, რა. უყურეთ, რომ ღმერთი არის ის, ვინც საკუთარი თავი თვითონ შექმნა ღმერთად. ხო, ღმერთობა მან თავი თვითონვე, ასე ვთქვათ, არის ავტორი თავის თავის. საკუთარი თავის მამობა, რა. ავტორობა საკუთარი თავის. სხვაჩვენს და აქედან გამოიყოფა ორი რამ, უყურეთ. იესო ქრისტე არის შვილი, ძე არის, კი, ასე ქვია. ეს არის დაბადებული თუ შექმნილი? ადამი მაგალითად. დაბადებული ხო არ არის, შექმნილი. ამიტომ აი ესე იგი ახალ აღთქმაში პავლეს მეებში, რა, ეპისტოლეებში არის დიდი მსჯელობა ამის შესახებ, რომ არსებობს ესე იგი დაბადებული, დაბადებით მოვლენილი ადამიანები, მაგრამ ადამი დაბადებით მოვლენილი არ არის, ის არის კრეაციის შედეგი. ხო, ამიტომ უყურეთ, ჩემშიც არის დაბადებით არსებული დავითი და არის კრეაციის შედეგი დავითი, როგორც ჩემ მიერ შექმნილი რაღაცა. აი ჩემ ცნობიერებაში, ჩემ სხეულში შეიძლება რა, ჩემ ცხოვრებაში, ჩემ მიერ, ნუ კონძული დავარქვით, ხო, ამას დიდ ოკეანეში, რომელიც მე ვარ, მაგრამ ამ ოკეანეში მე ვარ რა, დაბადებული და რა ვარ, როგორც ჩემს მიერ შექმნილი, ანუ კრეაციის შედეგი, საკუთარ თვით კრეაციის შედეგი. ხო, როგორია ეს დავითი, ხო, როგორ გამოიყურება, როგორ დადის? შეიძლება ვთქვათ, რომ აი ეხლა დავითი დაბადებულია მამის და დედის მიერ და აღზრდილი სკოლის მიერ და ეხლა თვითონ ის არის.
კი, შეიძლება რა, იმიტომ რომ მე ხო კონძულზე ყოველშარა ვარ, ხო, ესე იგი. კონძულზე რომ მიხვიდე, ოკეანე უნდა გადაცურო. არა, ოკეანეს გადაცურო ადვილი არ არის ყოველთვის, ხო, იმიტომ რომ დიდია და ზოგჯერ შეიძლება ძალიან დიდი ტალღები იყოს. რომ მიაგნო შენ თავს, რომ ასე ვთქვა, დიდი ხანია, დიდი ძალისხმევა გჭირდება ამისთვის, არა, რომ მიაგნო ამ კონძულ, ჯერთი კომპასი უნდა კონდეს ალბათ, არა რაღაც ისინი არა რუკა და ასე შემდეგ, რომელიც გაგიატვილებს კოორდინატების დადგენა. სად ვარ მე? აი, ჩემი აზრით, ფსიქოთერაპიის ამოცანა ეს არის. მიაგნო საკუთარ თავს. და ადამიანმა, რომელიც დაკარგა საკუთარი თავი და გზა საკუთარი თავის, ანუ გზა, რომელიც ეკლესიაში მიგვიყვანს, ხო? აბულაძის ფილმში როა. ესე იგი, თუ აი ეს გზები და კოორდინატები და ასე ვთქვათ, ორიენტირები საკუთარი თავისკენ დაკარგულია, ადამიანს აქვს სპეციფიური ნევროზი. რა ნევროზია ესა? ყოფიერების ნაკლებობის ნევროზი. ხო, ჩვენ რა არის ყოფიერება? აი ახლა მოდით განსაზღვროთ, ხო, არსებობა არის დაბადებული არსებობა და ყოფიერება არის იმ ნაწილის არსებობა, რომელიც მე თვითონ შეგვიძლია. მას არ ჭირდება ზრუნვა, რომ ის გაიზარდოს, არა, იკვებოს, რაღაცა გვიყვარდეს, ხო, შემოვიდეს კომუნიკაციაში. ანუ როგორც ადამიანს ჭირდება ზრუნვა, ისე ყველაზე დიდი ზრუნვა ჭირდება მასში იმ ნაწილს, რომელიც თვითონ ჩვენი შექმნილია და ჩვენი შემოქმედებაა და ადამიანის არსი არის ასეთი ნაწილის ქონა და ასეთი ნაწილის ყოფნა და ასეთ ნაწილად სიცოცხლე. არა, იმიტომ რომ როდესაც მე ვცხოვრობ როგორც სხვის მიერ შექმნილი, არა, მაშინ მე ჩემი ცხოვრება არ მაქვს. მაშინ მე ვაგრძელებ რაღაც ცხოვრებას ვიღაცისთვის, შეიძლება პარტიისთვის, შეიძლება პრეზიდენტისთვის, შეიძლება მეფისთვის, მაგრამ ეს არ არის ჩემი ცხოვრება, ჩემთვის და ჩემ მიერ, ხო? ამიტომ ადამიანის არსი არის ის, რომ მას აქ ავტო თუ ავტო. გესმით, ხო? ესე იგი, არც ერთ სხვა არსებას, აი ფილოსოფიურ ანთროპოლოგიაში, ესე იგი, აი ეძებენ განსხვავებას, ხო? თქვათ, აი ძალიან ჭკვიან მაიმუნსა და ადამიანს შორის. და ჭკვიანი მაიმუნი ზოგჯერ ადამიანზე ჭკვიანი შეიძლება იყოს, უფრო განათლებული, უფრო ნასწავლი. ხო, მაგრამ ჭკვიან მაიმუნსა და ადამიანს შორის ის განსხვავება, რომ მას არ აქვს ავტო თუ ავტო. ხო? ჭკვიან მაიმუნს ყოველთვის ასწავლიან დანარჩენი მაიმუნები. ესე იგი, ჭკვიანმა მაიმუნმა თუ არ დაამთავრა, ესე იგი, არ მიიღო, ინფორმირებული არ არის გარედან. ხო, უკვე მზამზარეული აზრები მას არ აქვს თავში ჩადებული. არა, მას არც აზროვნება შეუძლია და არაფერი, არა. მას არ აქვს ის ნაწილი, რომელიც მან თვითონ შექმნა. ანუ საკუთარი აზროვნება არ აქვს. და თუ ჩვენ გამარტავთ საკუთარ აზროვნებას, აი ნიკას მიერ დაწყებული მას გავაგრძელებთ, არა. რა არის საკუთარი აზროვნება? ის, რომლის შედეგად ვიქმნები მე თვითონ. აი ესა საკუთარი აზროვნება. სად ვარ მე და სად არის დანარჩენი სამყარო ჩემში? როგორ ვიპოვნო ჩემი თავი, არა? ეხლა ეს სერიოზული შეკითხვებია და ესე იგი ეგზისტენციური ფსიქოთერაპიის მიზანი, ხო? ხო, და როგორც საზოგადოება, ეხლა ადამიანური საზოგადოება რა არის? ადამიანთა საზოგადოება. ესე იგი, საზოგადოება იმ ადამიანთა, რომლებიც არიან რა, ნუ აი გასოთ, ხო, წინა ლექციებზე ჩვენ ამას პიროვნება დავარქვით, ხო? აი ალკივიად 1 და ალკივიად 2 რო ქონდა საუბარი, ხო, ეს დევს YouTube-ზე სხვა ჩვენს რაღაცა ყველაფერი არა, მაგრამ რამდენიმე ლექცია დევს, ხო? და დევს ჩვენ უნივერსიტეტის ვებგვერდზე აგრეთვე, ხო? ყველა წინა ლექციაზე და ყველა ლექციები იქ დევს. შეგიძლიათ თან როცა დაგჭირდებათ რაღაც გახსენება, ესე იგი ანუ YouTube-ზე შეხვიდეთ, ან უნივერსიტეტის გვერდზე, სადაც ლექციები არ ჩაწერილი. ხო, ესე იგი, რას ვამბობ? უყურე, რომ
საზოგადოება ადამიანების, ხო? ეს არის საზოგადოება, რომელიც პიროვნებებისაგან შედგება. ანუ ადამიანებისაგან, რომელსაც აქვთ ავტო თუ ავტო. და ეს ავტო თუ ავტო ახლა გაგვეთიშება და აწუწში შემოვიდეთ, ხო? ეს ავტო თუ ავტო არის რა? ადამიანი თითოეული ადამიანი ხმა, რომელსაც ის უკვე როგორც პიროვნება აკეთებს გარკვეულ არჩევანს და აძლევს ხმას მაგალითად რომელიღაც პოლიტიკოსს, რომელსაც მისი ინტერესი უნდა დაიცვას ორგანოში, არა, როგორც არის პარლამენტი. გესმით, ხო, უყურებ? მაშინ გვაქვს სახელმწიფო. თუ ჩვენ ყავს ადამიანები, რომ დაბადებულები არიან, მაგრამ არ არიან პიროვნებები, ჩვენ სახელმწიფო არ გვაქვს. ეს არის ბერძნული და ლათინური ფილოსოფიის, ასე ვთქვათ, გაგებით. ხო, აი პლატონის სახელმწიფო, პლატონის სახელმწიფო არის პიროვნებათა სახელმწიფო. ხო, ესე იგი, ვისა თავისთავადობა გააჩნია. იმიტომ რომ შენ უნდა მისე ხმა და შენ აერჩინო. შენ თუ ავტო თუ ავტო არ გაგაჩნია, შენ მიერ შექმნილი რა ელემენტი, მთავარი ელემენტი შენ თავში, რომელიც მართავს შენ, იწყებს შენი ცხოვრების მართვას. თუ ასეთი გაქვს, შენ ხმა გაქვს და არჩევანი შეგიძლია. თუ ასეთი არ გაქვს, შენ არჩევანი არ შეგიძლია. ხო? შეიძლება დავსვათ საკითხი, ამ ბოლო არჩევნებზე ჩვენ ვინმე ავირჩიეთ თუ არა? კი მივედით, კი ჩავაგდეთ, არა, თქვათ, ხო, ხო, მე არ მისულა. მეორე მივიდეთ, ხო? და ასე მე გადავწყვეტი არ მისულა, ხო, რატომ ეს სხვა საკითხი. მაგრამ მეორე მივიდეთ, ხო, ესე იგი, უყურეთ, როცა მივედით და მივეცით ხმა, ჩვენ მივეცით ხმა. ეს ჩვენი არჩევანი იყო. და სად არის კრიტერიუმი? როგორ მივხვდე ეს მე? ჩემი ხმა თუ ჩემი ხმა არ არის ჩემში? ფაქტია, რომ ჩემშია, ხო, ეს ხმები. მაგრამ რამდენად არის ეს ხმა ჩემი საკუთარი? ამაზე ელაპარაკა. შემიძლია მე მეტყველება, შემიძლია მე თვითონ გადაადგილება. მაგალითად, წერტილი A-დან წერტილ B-ში. ჩემი არჩევანია ეს გადაადგილება, თუ ამარჩევინა დაბადებულმა, ჩამოყალიბებულმა, ინფორმირებულმა ადამიანმა ჩემში, თუ მე თვითონ. ო, თვითონობა ძალიან უცნაური ცნება, როგორც ხედავთ. პატარა ნაწილია ჩემში, მაგრამ ნაწილი, რომელმაც უნდა მართოს ჩემი ცხოვრება. ანუ იყოს თავის თავადი. თავადი ჩემში. არა, თუმცა კუნძულია და არა მატერიკი და არა ოკეანე. ხო? მაგრამ მაგარი კუნძულია, ესე იგი, კონძულია, სადაც წდება ჩემი ბედი, ჩემს მიერ. გასაგებია, რომ ოკეანეა გარშემო, გასაგებია, რომ ძალიან ძნელია მართო, არა, შენი პატარა ნავი ამხელა ოკეანეში, იმიტომ ტალღები გაგდებენ ერთი მიდან მეორეში. ზოგჯერ შენ მართვას კარგავ და ქარი რო დაუბერავს, არა, სტიქია, არა, საითაც ქარი დაუბერავს, იქით ასე ვთქვათ, იმაშვება შენი ნავიც იქით წავა. მიუხედავად იმისა, რომ შენ სტილობ, არა, სხვა მიმართულებით, მაგრამ სტიქიას ვერ გაუძლებ, ხო, ხშირად. გესმით, ხო, რაზე ელაპარაკი? ამიტომ მე კი ვცდილობ, რომ ჩემი ცხოვრებით ვიცხოვრო. მაგრამ ეს ოკეანე იმხელა, რომ არ გაძლევს ამის საშუალებას და საბჭოთა კავშირში კი აგრძელულია კუნძულები. არა, არავითარი კუნძულები და ასე ვთქვა, თავისთავადობები და საკუთარი აზროვნება, არა, არ შეიძლება, იმიტომ რომ ამას ერქვა რუსული სიტყვა, რო თქვათ, არა, ესე იგი, ინაკო მისლიე. ადამიანი რომელიც აზროვნებდა, სხვაგვარად მოაზროვნე. გასო თქო ამაზე ვილაპარაკე. ეს რა არის სხვაგვარად მოაზროვნე, რომელიც აზროვნებს თვითონ? ეს არის სხვაგვარად მოაზროვნე. ამიტომ ეს დასჯადი. ამის გამო ინაკა მისლიში ხვრეტდნენ. ხო. გულაგში აჩიმბირებდნენ და ესე იგი საშინელ რეპრესიებში რა ინაკა მისლია? ეგ არის ხო, სხვაგვარად აზროვნებს შენ რაღაც. ისე არ აზროვნებს, როგორ პარტია აზროვნებს და ისე მოგიწოდებს, ხო?
შენ რაღაც შენი ქვეყნის შენება გინდა ხო რაღა დამოუკიდებლობა მომინდომე აქ არა რაღაც თავისუფლებაზე მელაპარაკები დამოუკიდებლობაზე მელაპარაკები ეს არის სხვა კვარათაზრული ასე პარტია არაზრობი უნდა დაისაჯო და ასე შემდეგ ხო ესე იგი ნახეთ ადამიანი მივიდა საქმე რომ ოკეანეს გეუბნება რომ იცი რა შენ გაჩერდი თორე მე ჩაკლა ბავშვი კლიანდა და ამ კუნძულს და შენ დაიხრჩვე ეს შენი თავისთავად